მოგესალმებით, ეთერშია საინფორმაციო პროგრამა ფაქტი. ახალ ამბებს გიორგი დოლიძე გაგაცნობთ. ქალთა საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით დღეს ოზურგეთის დრამატულ თეატრში კონცერტი გაიმართა. ადგილობრივმა ხელისუფლებამ ტრადიციისამებრ ღმაწოსილი ქალბატონები სიგელებითა და ფასიანი საჩუქრებით დააჯილდოვა. ოზურგეთის მუნიციპალიტეტმა ტრადიცია წელსაც არ დაარღვია და დედისა და ქალთა დღისადმი მიძღვნილი კვირეული მასშტაბური ღონისძიები დაასრულა, რომელიც დრამატულ თეატრში გაიმართა. სცენაზე ნაცნობმა თუ ახალბედა შემსრულებლებმა, მოცეკვავებმა თუ მომღერლებმა ემოციებიდან ნიჭი არ დაიშურეს, რომ თავიანთი შემოქმედებით ქალბატონებისთვის დღევანდელი დღე გაელამაზებინათ. სასიამოვნო ხანგებისა თუ ცეცხლოვანი ცეკვების შემდეგ სცენა პერიოდულად იმ ღვაწმოსილ მანდილოსნებს დაეთმო, რომლებიც წელს ადგილობრივმა ხელისუფლებამ თავიანთი დამსახურებისთვის გამოარჩიეს. პედაგოგი თუ ექიმი, მწერალი თუ საჯარო მოხელე, ბიბლიოთეკარი თუ მუსიკოსი, მსახიობი თუ მრავალშვილიანი დედა, წელს მათი რიცხვი არც თუ მცირე იყო. გადაჭარბებულია ჩემს წარმატებებზე საუბარი. მინდა დიდი მადლობა უთხრა ღონისძიების მესვეურებს დაფასებისთვის და ისევ და ისევ ჩემის მხრივ ვიტყვი იმას, რომ ალბათ ისეთივე ერთგულებით, ისეთივე გულწრფელობით და სიყვარულით გავაგრძელებ იმ საქმის კეთებას, რასაც ქვია ამ რაიონის და მისი მოსახლეობის და ზოგადად ჩემი ქვეყნის სამსახური. ისეთი დიდი სიტყვა და სიყვარული მნახე ოზურგეთში, რომ მე რა ვიცი, თავს ვალდებულად ვთვლი, რაც კი შემიძლია გავაკეთო ყველაფერი კიდევ თუ რამე შევწყვეტ. სარგებლობ შემთხვევით დიდი სიყვარულით ულოცავ 8 მარტს ოზურგეთის ქალბატონებს, განსაკუთრებით მერე საქართველოს ყველა კუთხის ქალბატონებს. ბედნიერი რომ ამარტი გაათენებოდეთ ბევრი ძალი. კულტურის სამსახურს და კულტურის ცენტრს ტრადიციათა აქვს, რომ ყველა წელიწადს გამოავლინოს სხვადასხვა ნიჭით დაჯილდოებული ქალბატონები თავისი დამსახურების სამებ და წელსაც მოხდა 13 ქალბატონის გამოვლინება სხვადასხვა სფეროს მიხედვით. მე მინდა ამ ქალბატონებს მიულოცო დღევანდელი დღესასწაული, მინდა უსურო კარგად ყოფნა, ჯანმრთელობა და იმედია, რომ კულტურის ცენტრი მომავალშიც გააგანახორცილოს ამ პროექტს. საგაზაფხულო ღონისძიებები, რომლებიც მუნიციპალიტეტში მთელი კვირის განმავლობაში მიმდინარეობდა, ქალბატონებს ერთი წლით და მუხამბაზის ლამაზი სიმღერით დაემშვიდობა. მოსავლი ახალგაზრდობის სახლი ქალთა კვირეულ სალონური ღონისძიებით გაზაფხული შემოსულნა ლენ გამოეხმაურა. ქალთა კვირეულზე მასპინძლობა ამჯერად მოსწავლე ახალგაზრდობის სახლმა გაგვიწია. ღონისძიება გაზაფხულს დედისდღეს და მანდილოსნებს ეძღვნებოდა. წამყვანები მოსწავლე ახალგაზრდობის სახლის აღსაზრდელები ნინი ბურჭულაძე და გოგა შარაშენიძე იყვნენ. ბავშვები ერთმანეთს ლექსის მხატვრულად კითხვაში, სიმღერასა და ცეკვაში ინაცვლებოდნენ. რამდენიმე დუეტი პედაგოგებთან ერთად შესრულდა. საღამო წამყვანების დუეტით დასრულდა. ყველა ქალსა და დედას ლამაზი ხანგები მიუძღვნეს. ღონისძიება სხვა ოფიციალურ პირებთან ერთად ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი კოტე შარაშენიძე ესწრებოდა. დღევანდელი ღონისძიება მახლაც რომ ძალიან კარგად ჩატარდა. მე ერთ-ერთი მონაწილე წამყვანი ვიყავი ამ ღონისძიების და ეს ღონისძიება ეძღვნებოდა ქალბატონებს და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ყველა ქალბატონს მოულოცო მარტი 8 მარტი. ძალიან კმაყოფილი ვარ მართლაც, რომ არაჩვეულებრივი ღონისძიება იყო და კიდევ ერთხელ მიულოცავ ყველა მანდილოსანს დღევანდელ დღეს და რა ვიცი, ყოველივე საუკეთესოს ვუსურვებ მათ. მინდა ვუსურვო ყველას ქალბატონს. გაზაფხულივით მარადისი სიცოცხლე, სილამაზე, უღრუბლოცა, ბედნიერი ოჯახის თავქალობა. ახლა უკვე გვიანია, ვსდიო ცაში მისი სულის მტრედებს, სანამ დედა ცოცხალია, მოეფერებ დედებს. ქალთა კვირეულმა სახვითი ხელოვნების ცენტრში გადაინაცვლა, სადაც ოზურგეთელი მხატვარი ქალბატონების ნამუშევრები იყო წარმოდგენილი. სახვითი ხელოვნების განვითარების ცენტრმა სამოზურგეთელ მხატვარს სულიკო ლომჯარიას, ლია მოლარიშვილსა და ნინო გორდელაძეს უმასპინძლა. გამოფენაზე მხატვრებს სხვადასხვა ჟანრის ნამუშევრები ჰქონდათ წარმოდგენილი. ნიჭიერი ქალბატონების ზეთში და პასტელში შესრულებული ნატურმორტებით, პეიზაჟებით, ეროვნულ თემაზე შესრულებული ნახატებით და ხელნაკეთი ნივთებით წარდგნენ დამთვალიერებელთა წინაშე. თითოეულ ნამუშევარში იგრძნობოდა ქალის სიფაგის, სულიერი სიღრმე, ეროვნული თვითმყოფადობა და დახვეწილი გემოვნება. ძალიან გამიხარდა, რომ შემომთავაზე ზუსტად 8 მარტო ღონისძიებაში გამოფენაში მონაწილეობის მიღება. ჩვენი დღეა ბოლოს და ბოლოს ქალების
თუმცა ძველი ნამუშევრებია ყველა, მაგრამ მithumetes ალბათ უფრო სასიხარულო, იმიტომ რომ ხარ უყურებ ამ გამოფენას, ხვდები რომ არ ღირდა მეთქი ალბათ თავის დანებება და ისევ დავიწყებ ხატვას და ყველა ქალს მინდა მიულოცო რომ ამარტი და გაზაფხულის დადგა. დღევანდელ დღეს ხათა დღეა და ყველა ქალს ულოცო. ეს ნამუშევრები არის წლების მიხედვით გამოფენილი, ყველაზე ძველი 2006 წლის ნამუშევარია. და შემდეგ ყველაზე ახლებიც არის ის ზეთში, რამდენიმე დღის წინ დავამთავრე. ეს ეკლესიაც 2 წლის უკანდელია, მაგრამ ცოტა რესტავრაცია გავაკეთე და დღეს გამოფენილია. დიდი პატივია ჩემთვის ამ ორ ქალბატონთან ერთად რომ არის ჩემი ნახატები გამოფენილი. გამოფენის ბოლოს მხატვარ ქალბატონებს სახვითი ხელოვნების ცენტრმა თაიგულები იუბილარ მხატვარ ნინო გორდელაძეს კი სიმბოლური საჩუქარი გადასცა. დემოკრატიული ჩართულობის ცენტრი არასამთავრობო ორგანიზაცია ქალები რეგიონის განვითარებისთვის გენდერულ თანასწორობასა და ქალთა უფლებებზე ფილმის ჩვენება მოაწყო. ბარბარე ჯორჯაძე და ნინო ყიფიანი ქალბატონები, რომლებმაც გასული საუკუნის ქალთა პრობლემები წერილებში ასახეს, არასამთავრობო ორგანიზაციამ ქალები რეგიონის განვითარებისთვის პარალელების გავლების მიზნით ფილმის ჩვენება მოაწყო. შეხვედრაზე, რომლის მთავარი სლოგანი ჩვენ არ გვინდა ყვავილები, გვინდა უფლებები გახლდათ, იმ პრობლემების განხილვა მოხდა, რომელიც იერარქიის ყველა საფეხურზე მდგომ აქტიურ ქალბატონებს მათი უფლებების არცოდნის და არაინფორმირებულობის გამოხდებათ. შეხვედრას, რომელსაც თან დისკუსია ახლდა, ქალბატონები შეთანხმდნენ, რომ მთავარი გამოსავალი იმ კანონების ცოდნაში არსებობს, რომელიც გენდერულ თანასწორობას იცავს. დღეს იერარქიის ყველა საფეხურზე ქალი განეხილება როგორც ძალიან აქტიური ადამიანი, მაგრამ არ არის გადაწყვეტილების მიღები პირი. ფიქრობ, რომ ქალთა გაერთიანება, რომლის პრეცედენტიც მე მგონი დღევანდელ შეხვედრაზე შეიქმნა, მოაგვარებს ვერ პრობლემას. მე კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ იმას, რომ კარგად ინფორმირებული ქალბატონები თავიანთი უფლებების შესახებ უფრო აქტიურები გახდებიან და მე ფიქრობ, რომ თავიანთ საქმეს უდავოდ იტყვიან. მე ქალებს უნდა მიეცათ გაცილებით მეტი შესაძლებლობები, თანაბარი უფლებები. თვითონ საზოგადოების განწყობა, საზოგადოების დამოკიდებულება გენდერული სტერეოტიპების მიმართ შეიცვალოს, იმიტომ რომ დიდითად რატომაც ხდება ეს პრობლემები და რაც გვიშლის ხელს, ეგ არის უბრალოდ რომ საზოგადოების დამოკიდებულება, იგივე ოჯახურ ძალადობაზე ვისაუბრეთ, ახაც უმთავრეს შემთხვევაში მსხვერპლის დაუცველობის სინდრომი იქიდან მოდის, რომ თითქოს კანონი იცავს, მაგრამ საზოგადოება ვერ არის თავის სიმაღლეზე. არასამთავრობო ორგანიზაცია ქალები რეგიონის განვითარებისთვის შეხვედრების გაგრძელებას კვლავ გეგმავს. ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირის ბაზაზე არსებულმა ახალგაზრდულმა ცენტრმა 8 მარტთან დაკავშირებით ქუჩის აქცია გამართა. ქუჩის აქცია, რომლის ფარგლებშიც ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირის ბაზაზე არსებულმა ახალგაზრდულმა ცენტრმა სხვადასხვა დროისა და სოციალური ფენის წარმომადგენელი ქალბატონების, რომლებმაც მსოფლიო შეცვალეს, მათ შორის მარგარეტ ტეტჩერი, კოკო შანელი, კლეოპატრა მეშვიდე, ნიკოლ ბარბარე, კლიკო დარეჯან დადიანი და სხვების ისტორიები მოსახლეობას გააცნეს. აქცია ქალთა საერთაშორისო კვირეულის ერთ-ერთ ლამაზ დღესასწაულს 8 მარტს დაუკავშირდა. ძალიან კარგი იყო, ძალიან კარგია, რომ ასეთ რაღაცები ტარდება, მაგრამ საერთოდ ანუ დღევანდელ დღესთან დაკავშირებით მართალიც აღნიშნეს, რომ მე პირადად თითქმის არავის არ ულოცავ რა, იმიტომ რომ რაღაც არ წამს ასეთ რაღაცები დღესასწაულები 8 მარტი და რაღაც ქალთა დღე, იმიტომ რომ მართლა ყოველი დღეა ქალების და ყველას გვაქვს ასე თქვა ჩვენთვის ძალიან საინტერესო და ისეთი ქალების ისტორიები, რომლებაც რაღაცა ასე თქვა კარგი შემატეს მსოფლიოს, ის მათი ისტორიები და ვცდილობ რომ გავაცნოთ ქუჩაში მყოფ ადამიანებს და დავამტკიცოთ რომ ქალები არიან ძალიან მაგრები, არა მარტო ლამაზი და კარგი არსებები, არამედ ძალიან ჭკვიანები და ისეთები, რომლებსაც შეუძლიათ უკეთესობის კან შეცვალა მსოფლიო. მე მაგალითად რუთ ვეიფილდზე უნდა ვილაპარაკო, რომელიც ვისაც ნამცხრევი გიყვარ ზოგადად, იმათვის საკმაოდ ნაცნობი უნდა იყოს. მან შექმნა პირველი საცხობი და გამოიგონა ასე ვთქვათ პატარა შოკოლადიანი ნამცხრევი და მე ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესო და კარგი აქცია. ეხლა ჩვენს ეთერში ამედის პროგნოზის ძროა, რომელსაც ნათია მუქერია გაგაცნობთ. მოგესალმებით, უპირველეს ყოვლისა ქალბატონებს გისურვებთ ქალურ ბედნიერებას, რაც შეეხება ჩვენს რეგიონში. მოსალოდნელ ორდღიანი ამინდის პროგნოზს ხვალ სინოპტიკოსები ოზურგეთში ვარაუდობენ ღრუბლიან. ამინდს ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დღისით დაფიქსირდება 16 გრადუსზე, ღამით მოსალოდნელია 9, იქრომებს ცვალებადი მიმართულების ქარი. კვირადღე ოზურგეთში იქნება უმეტესად ღრუბლიანი, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა კვლავ დაფიქსირდება 16 გრადუსზე, ღამით მოსალოდნელია 10, იქრომებს ცვალებადი მიმართულების ქარი. ლანჩხუთში ხვალისთვის სინოპტიკოსები ვარაუდობენ
საუბრობენ ასევე რუბლიან ამინ საჰელის მაქსიმალური ტემპერატურა დღეს ეთაფიქსირდება 17 გრადუსზე, ამით კი იქნება 10 მიკროლებს. აღმოსავლეთის გრილი ჰაერის მასა კვირადღე ლანჩხუთში იქნება ცვალებადი ეთაფიქსირდება ცვალებადი მოღრუბლობა, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა კვლავ იქნება 17 ხოლო ამით მოსავლენია 12 გრადუსი, მიკროლებს აღმოსავლეთის გრილი ჰაერის მასა. ჩვეხატავურ შეხვალისთვის სინოპტიკოსები ასევე ვარაუდობენ რუბლიან ამინს. დღე-ღამის განმავლობაში ჰაერის მინიმალური და მაქსიმალური ტემპერატურა კი აქ იქნება 9-17 გრადუსი, იკრულებს ცვალებადი მიმართულების გრილი ჰაერის მასა და კვირადღე ჩოხატოვში ასევე იქნება რუბლიანი ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა კი დაფიქსირდება 16 გრადუსზე, ღამით იქნება 10, იკრულებს ცვალებადი მიმართულების გრილი ჰაერის მასა. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით კეთილი სურვილებით. ამირის პროგნოზი ნათია მუქერიამ გაგვაცნო. სამაუწყებლო კომპანია გურიას სახელით ყველა ქალბატონს ულოცავ დღევანდელ დღეს, უსურვებ ბედნიერებას და ულევ სიყვარულს. დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება დასრულებულია. მე ხვალამდე გემშვიდობებით. კარგად ბრძანდებოდეთ.